საქართველოში კვების დეფიციტი აქვს 9,5 მილიონზე მეტ ქალსა და ბავშვს, მონაცემებს UNICEF-ის კვლევაში ხვდებით. კვებითი დეფიციტით გამოწვეულ პრობლემებზე დღეს ბათუმში იმსჯელეს. UNICEF-მა ჩაატარა კვლევა, რომლის შედეგადაც გამოვიდა, რომ საქართველოში 9,5 მილიონზე მეტ ქალსა და ბავშვს აღენიშნება კვების დეფიციტი. ჩვენ მუდმივი დიალოგი გვაქვს იგივე ჯანდაცვის სამინისტროსთან, ასევე პარლამენტთან, საქართველოს პარლამენტთან და რასაკურველია მათთან მუშაობთ ამ საკითხებზე. არსებობს კანონ პროექტი სწორედ აი მიკროელემენტებით გამოწვეული დაავადებების პროფილაქტიკის შესახებ, რომელიც სწორედ გულისხმობს და ითვალისწინებს ფქვილის გამდიდრებას ფოლიუმისა და ჟავით და რკინით. ფოლიუმითა და რკინით დიდრებული საკვები დედისა და ბავშვის ჯანმრთელი მომავალია. პედიატრები მიიჩნევენ, რომ პათოლოგიების ფიზიკური და გონებრივი ჩამორჩენილობის გამომწვევი ერთ-ერთი მიზეზი სწორედ კვების დეფიციტს უკავშირდება. დეფიციტი კი თავის მხრივ არა საკვების სიმცირეს, არამედ ვიტამინებისა და მიკროელემენტების ნაკლებობას გულისხმობს. ამ კუთხით შემუშავებულია სპეციალური რეკომენდაციები, რაც ფეხმძიმე ქალებისა და ბავშვების სწორ კვებას, ასევე ხორბლის, ფქვილის, მიკროელემენტებით გამდიდრებაში გამოიხატება. ბავშვის გაჩენისთანავე საუკეთესო რეკომენდაცია პირველი 6 თვე, ეს არის ძუძუთი კვება, ეს არის ის საკვები, რომელსაც ანალოგი არ გააჩნია. შემდგომი რეკომენდაცია უკვე შეეხება 6-დან 24 თვემდე პერიოდს, როდესაც რეკომენდირებული არის ბავშვებისთვის აი ესეთი ვიტამინებით გამდიდრებული დამატებითი საკვების მიღება. და ერთი რეკომენდაცია, რომელიც ხაზად გასდევს მთელ სასიცოცხლო ციკლს, ეს არის იმ საკვები პროდუქტის გამდიდრება მიკროელემენტებით, რომელსაც მიირთმევს მასიურად მოსახლეობის დიდი ფენა. ესეთი პროდუქტი არის პური. ჯანმრთელი კვება უნდა გახდეს მოდური, აცხადებს აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე. ლევან გორგილაძის თქმით, არასწორი კვების შემთხვევები არის როგორც სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში, ასევე ოჯახებში. საზოგადოების უკეთ ინფორმირებისთვის სამთავრობო სტრუქტურებში მუშაობა დაწყებულია. შეინიშნება ტენდენცია არასწორი კვებისა, არამხოლოდ სასწავლო აღზრდილობით სკოლამდელ თუ სკოლის დაწესებულებებში, ასევე ოჯახებში. შესაბამისად საჭიროა განათლება მოსახლეობის ამ თვალსაზრისით, სადაც მასმედიას განსაკუთრებული როლი ენიჭება. და მიგვაჩნია, რომ მნიშვნელოვანია საზოგადოება მიცოდეს ხარისხიანი სწორი კვების საკითხები, გადავიდეთ ჯანმრთელ კვებაზე და გავხადოთ ის მოდური, პოპულარული, რომ საზოგადოება დაინტერესდეს ამ საკითხით. მუშაობდება პროგრამა და რეკომენდაციები. UNICEF-მა საქართველოში კვების დეფიციტის შესახებ კვლევა 2009 წელს მოამზადა.